თან უცნაური არის თუ ნიცშე რომელიც რომელიც არის უკვე ანტიქრისტეს ავტორი იყენებს იმ თავარ ნიშანს თავარ ატრიბუტს რომელიც ქრისტეს უკავშირდება ჯვარცმული და საკუთარ თავს ამ ნაწერში აიგივებს ის ქრისტესთან არ ასებობს სხვადასხვაგვარი ინტერპრეტაციები ამ მოვლენისა თქვა შეგვიძლია ქართული ფილოსოფიური სამყაროდან ავიღოთ გავიხსენოთ მერაბ გამარდაშვილისეული ინტერპრეტაცია, სწორედ იმისა თუ რატოა იგიウェブს ნიცშესაკუთარ თავს ქრისტესთან და განსაკუთრებით მის ჯვარცმულობასთან. ჯვარცმაში ის ხედა სწორედ იმ საფთხეს, რაც მას შეიძლება ემუქრებოდეს თუ რაც მას ემუქრება, მის ნააზრებს ემუქრება როგორც თავის ძروზე ქრისტეს, რომ რომლის განაც, რომლის ჯვარცმით განაც ნიცშე а зречение их внаолазешемзарави религия христианობის სახით а ganse <gansângu> kutrabit zoret aemtkhsulebashi uh, an antikrist gutzwas uh, german und kutia um, che avitarabs eset mosazreba sho ertaderti khristiani iqo is wins uh, jvars atsuesda jvarze mogta qolaperi amis shemdeg aris imisatsina agvdego rasats uh, is gadagebda uh, da kmida da shesabamisat uh, uh, is tamashobs am uh, tsnobili berdznuli sitqit evangelium romelts nishnas sakharebas anu ketil uh, კეთილმაცნეს და ქმნის ამის საწინააღმდეგოდ ესეთ ტერმინს დისანგელიუმ ანუ ბოროტი უწება ბოროტი ძნება ბოროტი უწება сахарების საწინააღმდეგო ცნებას და მისე აზრით ყველა ფერი მთელი ქრისტიანობა რომელიც ქრისტეს ჯვარცმის შემოგიქვნება ეს არის სწორედ ბოროტი უწება ნიცშეს თვის კრისტიანობა და კრისტიანობის კრიტიკა არის ერთ-ერთი შეიძლება ითქვას თвари თემა, თუმცა უნდა ეთქვას რომ საკმე ეხება არამხოლოდ კრისტიანობას, არამედ ზოგადად რელიგიას და ღმერთის იდეას. ამას ჩვენ დავინახავთ პრინციპში ყველა მის ფსულებაში ეს არის ერთგვარი ლაით მოტი ვინიჩეს აზროვნებისა, ქრისტიანობას ის გამოყობს სწორედ იმიტომ რომ ქრისტიანობა თავისთავად განსაკუთრებულად ძლიერი და დიდი ზებავლების რელიგია და ამავე დროს მასში სწორედ ის რაც ნიცშესთვის არის მიუღებელი და რაც ყველაზე მეტად ამაზრენიც კი არის განსაკუთრებული სიცხადე და სიმძაფრი არის გამოსახული კერძოდ ეს ეხება moralss ა ნიჩე არის მორალის კრიტიკოსი ნიჩე არის ადამიანი რომელიც წილობს ყལ་აღირებულება ამოაყირაოს ნიჩეს ერთერთი მთავარი ფილოსოფიური განაცხადი არის უმვერტუგალ ვერტენ რასაც ნიჩნავს ყལ་აღირებულების გაუფასურება, ანუ ეს ყოლა არსებული ღირებულება, რომელზეც დგას კაცობრიობა, რომილთაც აზროვნებს და რომელზეც არის დაფუძნებული მთელი სოციალური ორგანიზაციები, სოციალური ორგანიზმები, საზოგადოება და ასე შემდეგ, ანუ მორალური წარმოდგენები, ეს არის ყველაფერი სიყალბე. ნიცშე ამბობს ასეთ რამეს, რომ მე ჭეშმარიტება იმით ჭეშმარიტებას იმ gwarat miwageni, რომ პირველ რიგში შევიცანი, სიცრუე და სიცრუე, სიცრუე უწოდეთ და აეს ფოშაშვალება იმისა რომ შემეცნო მე ჭეშმარიტება თუმცა ამავე დროს ნიჩე არის იმ ტიპის მოაზროვნები რომლებიც ეჭქვეშ აყენებენ თაბათ ჭეშმარიტების არსებობას ნიჩესაზრეთ ეს რასაც ჭეშმარიტება ეწოდება სხვა არაფერია გარდა მეტაფორების მეტონიმიების ანტროპომორფიზმების და ასე შემდეგ ანუ ეს არის გარკვეული ტიპის რიტორიკული ფიგურები თუ მხატვრული ხერხები რომლის უკანაც არაფერი კონკრეტული არ დგას და ათulis წერტილად ყოველთვის იქნება და მეტაფიზიკა, იქნებიან ეს მეტაფიზიკოსები, ფილოსოფოსები, დაწყებული პლატონიდან მოყოლებული, თუ რელიგიები ყოველთვის laparაკობენ, რომ საწყიסי ყველაფრის ეს არის თвари ღირებულობა და საწყიში დგას ღმერთი. და ნიცშეს სწორედ ამ წარმოდგენას უპირისპირდება და იძახის, რომ ეს დაშვება, რომ საწყიში არის ყველაზე მეტად ღირებული და ყველაზე მეტად ჭეშმარიტი, სინამდვილეში რომ აღმოჩნდეს, რომ ეს არის ყველაფერი ტყუილი. иsevere, როგორც აღმოჩნდა, მაგალითად, სწორედ in დროს მის თანამედროვე ეპოქაში ის, რომ თუ იყო მიღებული, რომ ადამიანე არის გვيرგვინი შესაქმისა და ღმერთის მიერ შექმნილი და ღმერთის ანალოგი და მისი სახით შექმნილი არსება ჩვენ უკვე აღმოვაჩინეთ ის, რომ دارვინის ეპოქა არის ამავე დროს მეცღემეტა სამყუნე, ახალი გამოქვეყნებული ახეობათა წარმოშობა, ჩაჩის دارვინის ფსულება და ჩვენ დავინახეთ, რომ ყოველפרי საწყიסי არის მაიმუნი. ა რა ღვთაებრივი სახის ანარეკლი ადამიანში. ამავე დროს ნიცშე ავითარებს იმას, რომ ღმერთი, როგორც ყოველფრის საწყვისი და ყოველფრის საზომი, ეს არის ყველაზე დიდი სიცრუე, რომელიც ადამიანს გამოუგონია. ეს არის მისი შექმნილი ხატება და სწორედ მისგან და განსაკუთრებით იმ რელიგიებისგან რომლებიც რომელსაც აიდანაც მომდინარეობს ჩვენი დღევანდელი მორალი განსაკუთრებით ესეხება ნიცშეს ფშულებას მორალის გენეალოგიისათვის სადაც ის სწორედ გ웰აპარაკება მორალის გენეალოგიაზე ანუ როგორ გაჩნდა მორალური წარმოქმნები ამას ქuesaთაურიც აქვს ჩვენი მორალური ცურწმენების წარმოშობის ახებ, როგور ჩამოყალიბდა ეს მორალი და როგور არის ეს მორალი მიმ- მიმართული სწორედ ადამიანის სიცოცხლეში შეყვანის, მისი მისი განადგურებისაკენ, მისი ჩequivariant, так сказать, психикури, дакабалебисакен, Nietzsche хмаропс iset termines, rogots aris joguri morali, monatha morali, monatha moralsis uzedobsk, ga pervelye shi khristianobas, u khristianobam shemoetana monebis morali, da saertu zogadat asetis saovolto mo мораლური წარმოადგენები ეს არის ჯოგური წარმოადგენები და მიმართული იმისკენ რომ ადამიანი დაასუსტონ ეს არის ადამიანის დასუსტების ყველაზე ძლიერი იარაღი ამავე დროს ნიცშე ლაპარაკობს კონკრეტულად ასახელებს იმ სოციალურ ჯგუფებს იმ ადამიანებს ვინც შექმნა ეს мораლი ესენი არიან სასულიერო პირები სამუდლო პირები აი ერთ-ერთი აზრი ნიცშესე ეს არის რომ კაცობრიობა ავადებს საკუთარ თავს სამგდელოების გულუფილო მორალობის შედეგებით და ნიცშ ლაპარაკობს უკვე 10000000 ის ქრისტიანობას ეხება ის არ შემოიფარგლება მხოლოდ ქრისტიანობით და ქრისტიანობა რომელიც გაჩდა იუდაიზმის წიაღში ის ასევე მძაფრად თავს ესხმის იუდაიზმსაც რამაც სხვა შეურს დიდი gaugebrobebits <muchos> გამოიწვია და ის ბრალდებანიც ნიცშის მიმართ რომ ის იყო ათ სემიტი და ებრაელთ მოძულე ეფუძნება სწორედ მისი მხრიდან იუდაიზმის კრიტიკას, საკმაოდ მძაფრი ფორმებით კრიტიკასაც, თუნცა ახkve minda oni schno rom me 20-30-იან წლებში იყო პირველი დისკუსია რომელშიც მონაწილეობდნენ ებრაული წარმშობის ინტელექტუალები, ფილოსოფოსები, როგორიც იყვნენ მაგალითად მარტინ ბუბერი, კარლ ლევიტი, வால்ტერ ბენი მინი და სვანი რომლებიც სწორედ რომელთა აზრითა სწორედ ნიცშესეულმა იუდაიზმის კრიტიკამ შესაძლებელი გახადა იუდაიზმის اخლებული და ნახვა ახალი კუთхиდან ახვა და اخლებული გაგება და ინტერპრეტაცია. გარდა ამისა, რაც შეეხება თვქოთ ანტისემიტურად რიშგერადობის გამონათქვამებს ნიცშესთან, უნდა ითქვას რომ ადროული პერიოდის თვალსაზრისით ნიცშე ხშირად ხმარობს სიტყვას ებრაელობა რომელიც იმ დროინდელ გერმანულ კონტექსტში გაიგებოდა და ამამცირებელი ნიშნობით ან გამოუცხოებელი ნიშნობით და შესაბამისად იქნა სწორედ ანტიsemitizმის იქცა ანტიsemitizმის უკვე იყო ანტიsemituri რიტორიკის ნაწილი ამას ის საკმაოდ გვვიან ამჩნევს და ემიჯნება ამგვარ რიტორიკასაც ამგვარ გამოთქმებსაც და ბოლოსკენ განსაკუთრებით ის უუკანასკნელი თხრობებიც რომ და ვიხსენოთ ნაწერები უბრალოდ ხსულებასაც ვერ დავრაკვეთ, სწორედ ამ მისი წნობიერი ცხოვრების დასასრულს ანუ 1000 nervas odkhmotta 9 qlis dasatsqishi rodesats nitshes nitshe psikhura che ishala da gadavar da sul apatia shi es ipo gamotsveuli sameditsino dasqmit tvinis funktsiebis dargvevit sheshupebit insultit svada svatipis da paralizit paralitchit romelits romelmat daukhveita gamoutishe faktorivats tvinis ფუნქციები, სააზროვნო ფუნქციები ეს მოხდა ტიტუნისეთს თქვათ ქრონოლოგიურად რა ავიღოთ 1899 წლის 2 იანვარს ტურინში დაემართა ნიცეს ეს ესეთი სცენაც კი არსებობს რომ მისთან დასრებით მან დაინახა რომ ცხენს ურტყავდნენ და ამ სცენის დანახვაზე მან ისე განიცადა ის რომ რაღაც ურტყავდა სცენას რომ ამ მომენტში მან გონება დაკარგა და ფაქტობრივად მისი სრული გამოთიშვა ცნობებიდან იწება 1899 წლის 2 იანვრიდან ცოტახნით ადრე ის წერდა აკეთებდა ჩანაწერებს erteti chanazeri soret romerts ai uka uka shirdeba soret antisemitiszmis temas <muchos> iqo და ეს მისი ბოლო ჩანაწერები იქნა გაგებული როგორც მისი შიზოფრენიის დასაწყისის ნიშნებად ამ ამ ის წერდა წერილებს თავის მეგობრებს სადაც ის ხან თავის საკუთარ თავს ახან დიონისეთ აცხადებდა ხან იულიუს კეისერად ხან ჯვარცმულად და ერთ-ერთ წერილში ეს არის え, თუ არავცხდები მისი სულ უკანასკნელი ნაწერის წერს ესეთ რამეს რომ უნდა დაიხwritოს ხო დაიხwritონ ჰოხენცოლერები, ეს არის გერმანიის იმპერატორთა დინასტია და ყოლა სხვა ანტისემიტი. ანუ მისი გამოყენება ანტისემიტიზმის идеოლოგად და дамкашат ეს არის პრინციპი სრული გაუგებრობა და უმეცრება და ამდენად ეს ესეთი სიმარტივით არ შეიძლება მის ფილოსოფიაზე საუბარი ისევე როგორც ძალიან ბევრი ნიცშესეული ნიცშეს მიერ შექმნილი ფიгура როგორიც არის ზალაუფლების ნება რომელიც ხშირად გაუგიათ როგორც ბრძანებლობის სურვილი არაფერი ამას საერთო ბრძანებლობის სურვილთან არ აქვს არსებობს კიდევ სხვა ასე თი ძალკეული დებულებები ან ფიგურები ან გამონათქვამები რიტორიკული ფორმები ნიცშეს მსულებებში რომლებიც იქნა ძალიან გამარტივებული და გავულგარულებული და გაიგივებული ამათ უ და რომელიც ძირითადად ეს უკავშირდებოდა სწორედ ზალაუფლებას და სუსტების ჩაგვრას და ასე შემდეგ რაც არის კიდევ მეორე რაღაცა სული გამარტივება და კონტექსტიდან ამობრджуა ნიცშეს თულებებისა პუკი შეგვიძლია ერთი განსაკუთრებული ხაზის ჩვენება ნიცშეს ხსულებებში ეს არის სწორედ ღირებულებათა ამოყირავება რაც მას აქცევს იმად რაზეც თქვა მე 20 საუკუნის მიწურულს ფრანგი ფილოსოფოსი ნიცშეს მკვლევარი ჟილ დელუზი ამბობდა რომ თუკი მე 20 საუკუნის და შემდგომში მთელი თანამედროვე კულტურა სათავეს იღებს ფროიდისა და მარქსისაგან მთელი კონტრკულტურა თელმე 20 აგვისტოს და 21-ე შემთხვევაში უკვე შეგვილია ვთქა 21 აგვისტოს მივაბათ კონტრკულტურა როგორც ასეთი სათავეს იღებს ნიცშეს ნააზრევისგან ეს ნიშნავს პირველ რიგში სწორედ იმას რომ ნიცშე კquela არსებულ და უკვე სტერიოტიპულადクセულ სააზრონო ფორმას და პირველ რიგში ღირებულებით ფორმებს ღირებულებებს აბრუნებს, აquirავებს თავდაყირა ამხობს და შესაბამისად ეჭვი შეაქვს მათ რეალურ ღირებულებაში. ეჭვი შეაქვს მათ სინამდვილეში და მათში ყველგან ხედავს ის რა მხოლოდ ციცრულეს არამედ აა საშვალებას იმისას რომ ადამიანები შეგნებულად იყნენ არასწორი მიმართულებით, არასწორ გზაზე დაყენებული რომ ადამიანში ჩაკლან ყოველგვარი ინდივიდუალიზმი და პირველ რიგში ეს აღირებულებათა სისტემა და ის მორალი რომელიც რელიგიებმა შემოიტანეს, რომელიც შემოიტანა ქრისტიანობამ ყველაზე მეტად არის იმისკენ მიმართული, რომ მוחდეს სიცოცხლის გაუფასურება, სიცოცხლის განადგურება, სიცოცხლის ნეგაცია. ნიცშეს დააზრევში არსებობს სწორედ აქტიური და რეაქტიული ძალები. რეაქტიული ძალები ეს უკავშირდება სწორედ morals, ქრისტიანულ morals, სიຊუსტის და უძლურების აპოლოგიას, ჯოგურობის პრინციპს და რომელთა საერთო მიზანი სწორედ არის სიცოცხლის ნეგაცია. ამის საწინააღმდეგოდ აქტიურობის აქტიური ძალების გამოხატულებას ის ხედავს თანხმობაში. გერმანული სიტყვა არის beyung, ya ari dia tanhmoba, tanhmobis aghnishvneri da Nietzsche'sთვის ეს არის თავარი სწორედ ციცოცხლის მიღება. Nietzsche არ არის იმ ტიპის მოაზროვნე, მიუღედავად თავისი ფიზიკური სისტემებისა, მისი სუსტი ჯამრთელობისა არ არის იმ ტიპის მოაზროვნე, რომელიც ინსპირაციას იღებს აუტოფობისგან. პირიქით, აუტოფობა ისევე როგორც ჯამრთელობა Nietzsche'sთვის ეს არის პირობიტობები, ეს არის ნიღბები და არსებობს ხოვრება სწორედ ამ ნიღბების სწალებადობა ხდება და მისი იმედი ის სხვა არაფერია ამაში საძიებელი. თავისთავად ის რომ ეს რეაქტიული ძალები არსებობენ იმდენად თუმცა მათ უკან მოიაზრება ისეთი ზეაუტორიტეტი რომელიც არის ღმერთი ეს არის ნიშნ შესთვის განსაკუთრებით პრობლემატური ამიტომაც მისი თქვა ერთერთი ყველაზე ცნობილი ასევე რადიკალური გამონათქვამი შეგვიძლია გავხსენოთ უკანასკნელი წლების აფორიზმებიდან თქვენ ებღაუჭებით თქვენს ღმერთს და იგონებთ მისთვის სამყაროს რომელიც თქვენთვის უცნობია ამასთანავე მისი ხსულება ანტიქრისტეანი თუ ანტიქრისტე სრულდება ეგრეთ წოდებული ნიცშეს მიერ ეს асе darkmeuli kanonit khristianobis uh, tsina avde uh, uh, ak uh, es teksti ukve imdenat radikalur azreb sheitsabs rom uh, zalen bevri sogi uh, erti qolos shemtkhoashi uh, uh, nazili morzguneebis mas ukve uh, uh, irad shevradzqopats yigeben uh, nitshe ambobs rom uh, uh, აა ნაწერი დაწერილია 1888 წლის 30 სექტემბერს ყalbi ცელთა ღრიცხვით რამდენადაც ცელთა ღრიცხვა სათავეს იღებს ქრისტიშობიდან და ის ათარიღებს ახლებურად და ამბობს რომ ეს არის პირველი წლის პირველი დღე ანუ ყველაფერი მთელი ზღირებულებათა სისტემა და ეს მორალური წარმოდგენა ნულზე დაყვანილი და ყველაფერი თავიდან არაფრიდან დაიწყოთ ამ პირველი დღიდან აა სテキストი იწება ესე სამკდურსა სიცოცხლო ომი مانკიერებას مانკიერება ქრისტიანობა და უკვე პირველივე დებულება مانკიერია ყველაფერი ბუნების საწინააღმდეგო უ مانკიერესის სახეობა ადამიანის არის მგვდელი იგი ასწავლის مانკიერებას რომ დुलिसწინა აღده არ არსებობს საფუძველი, არსებობს მხოლოდ საფრობილი და ასე შემდეგი მთელი ტექსტი არის უკვე რადიკალური შეჩვენება ყოველფერ იმისა რაც მოიტანა ქრისტიანობამ, საკუთარი მორალური წარმოდგენებით და არამხოლოდ მორალური წარმოდგენებით, საკუთარი სააზროვნო სისტემით და ნიცშე ცდილობს მისგან რადიკალურ გამიჯნას. თუ კი თქვათ მისი თანამედროვე სხვა გერმანელი მოაზროვნე როგორიც იყო კარლ მარქსი და ის ჩვენ ვიცით მისი გამოთქმ როგორ რელიგია არის ოპიუმი ხალხისათვის ნიცშესთანაც შეინიშნება მსგავსი მოსაზრება, თუმცა ეს არის სიკეთის ნებაზე და მორალურ წარმოდგენებზე გადატანილი, რომ ამ კონტექსში ნიცშე ახსენებს სიტყვა ნარკოტიკს და ის უწოდებს, რომ სწორედ ეს წარმოდგენა არის ნარკოტიკული საშუალება და ამ სიტყვის ნეგატიური მნიშვნელობით როგორც გონების დამაბინდებელს ის ეხმარობს ნიცშეს ფილოსოფიის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი გამონათქვამი ესა ეს უკავშირდება მერთის სიკვდილს. ა მერთი მკვდარია ან მერთი მოკვდა ა ეს ნიცეს რამდენიმე ხსულებაში ფიგურირებს პირველად შესაძლოა ამ ფრაზას იყენებს და მერთის სიკვდილზე იწყებს ლაპარაკს ის ამბობს რომ ჩვენ ვართ მერთის კვლელები ჩვენ მოვგalit მერთი და მერთი რჩება მკვდrat შემდგომში ეს ფრაზა უკვე რამდენჯერმე ჩდება მის თხრობაში ესე ითქო და ზარატუსტრა და შეიძლება ითქვას რომ ღმერთის სიკვდილით ის როგორც შემდგომში მარტინ ჰაიდეგერი გერმანელი ფილოსოფოსი მეოც საუკუნის გერმანელი ფილოსოფოსი ამბობდა ნიცშე ამთავრებს მეტაფიზიკურ ტრადიციას მისი საფუძველს ღმერთის სიკვდილის საფუძველს ათლის ა ყველაფერ იმას razor ტრანსცენდენტული ფილოსოფია იດგა და პლატონის იდეათას სამყარო ეშ ウェბა მიწაზე ეს არის ჰაიდეგერისეული განმარტება ნიცშეს ფრაზისა ღმერთი მოკვდა შესაბამისად ამით ნიცშე ფაქტობრივად ხდება ახალი პერსპექტივიშ შემქმნელი თვითონ ფილოსოფიურ ტრადიციაში ის ამთავრებს მეტაფიზიკურ ტრადიციას და ნიცშეტი იწება ის ახალი ტრადიცია რომელიც უკვე გამიჯნური არის ტრადიციული ფილოსოფიური მეტაფიზიკური ტრადიციისაგან და ყველაფერი გაბუტანილი არის იმანენტურ სამყაროში